საქართველოსა და კომპანია Microsoft შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ის მიზნად ისახავს სტარტაპების ხელშეწყობასა და ქართველი მეწარმეებისთვის ახალი შესაძლებლობების შექმნას. Microsoft Georgia პირველი გლობალური IT კომპანია, რომელიც საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს პარტნიორი გახდა. კომპანია სააგენტოსთან ერთად ტექნოპარკის წევრ სტარტაპებს უახლოეს ტექნოლოგიებთან წვდომისა და საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების საშუალებას მისცემს. ახალგაზრდა ბიზნესმენების მსგავსი ხელშეწყობა ეხმიანება საქართველოს მთავრობის სტრატეგიას ინფორმაციული ტექნოლოგიებისა და ინოვაციური ეკოსისტემის განვითარების ჭრილში. ეს საშუალებას იძლევა გაიზარდოს ადგილობრივი წარმოება, განვითარდეს ბიზნეს სექტორი და გახდეს ის კონკურენტუნარიანი გლობალურ ბაზარზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული არის რეფორმის 4-პუნქტიანი სამთავრობო გეგმა. ჩვენთვის ძალზედ მნიშვნელოვანია სტარტაპების ხელშეწყობა, მეწარმეების განვითარება. Microsoft-თან გლობალურ გიგანტთან თანამშრომლობა ამ კუთხით არის უმნიშვნელოვანესი. Microsoft-ი არის პირველი გლობალური კორპორაცია, რომელიც გახდა ტექნოპარკის პარტნიორი, რაც გულისხმობს სტარტაპების ხარდაჭერას. კერძოდ, ყოველ სტარტაპს, რომელიც დარეგისტრირდება ტექნოპარკში, ჩვენ შეძლებთ, რომ მივცეთ ჩვენი ტექნოლოგიები უფასოდ 3 წლის განმავლობაში, მათ შორის ჩვენი კლაუდ რესურსებიც. ასევე თანამშრომლობა ითვალისწინებს ჩვენი ცოდნის გაზიარებას, რომელიც მიეხმარება სტარტაპებს, რომ მიაღწიონ უფრო მეტს.